საქართველოში ევროკავშირის კინოფესტივალი უკვე მეორედ იმართება. ფოთიკი ფილმების ჩვენებას წელს პირველად მასპინძლობს. ფესტივალის მიზანია კინოხელოვნების გზით ევროპული კულტურის მრავალფეროვნებისა და ძირითადი ღირებულებების გაცნობა, რაც საქართველოს ევროკავშირთან დაახლოებას შეუწყობს ხელს. ბარბარა ასე ერქვა გერმანულ ფილმს, რომლის ჩვენება კულტურის სახლის დარბაზში შედგა. Фестивалис мизания, რომ კინოხელოვნების კუთხით ახალგაზრდები გაეცნონ ევროპის კულტურის მრავალფეროვნებას და ძირითად ღირებულებებს, რაც თავისთავად ხელს შეუწყობს საქართველოს უფრო მეტად დაახლოებას ევროპასთან. წარმოდგენილი ფილმები მოწოდებულია დანიის და შვედეთის საელჩოების მიერ და არაერთი აღიარება და ჯილდო აქვთ მოპოვებული. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის, იმიტომ რომ ქართველი ახალგაზრდები ამ კონკრეტულ შემთხვევაში ფოთელი ახალგაზრდები ეცნობიან უცხო ქვეყნების კულტურას. კავშირში შემავალი ქვეყნების კულტურას, კინო ჩვენებების საშუალებით და მოხარული ვიქნები თუ გაგრძელდება მსგავსი პროექტები და განხორციელდება ჩვენს ქალაქში, იმიტომ რომ მოკლებულია ქართველი და ფოთის ახალგაზრდობა მსგავს პროექტებს. კინოფესტივალი ერთდროულად საქართველოს 5 ქალაქში, თბილისში, გორში, ქუთაისში, ზუგდიდსა და ფოთში იმართება. პროექტის თანახმად ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების საელჩოების ხელშეწყობით ქართველი მაყურებელი მნიშვნელოვან ევროპულ ფილმებს იხილავს. საქართველოში ევროკავშირის კინოფესტივალის ჩვენება 1 მარტის ჩათვლით გაგრძელდება. ფოთში ჩვენებებზე დასწრება თავისუფალია.